საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი მიიჩნევს, რომ დიპლომატია, დისკუსიები და მოლაპარაკებები არის ერთადერთი გზა უკრაინაში ომის დასასრულებლად. Ფრანგული გამოცემა ფიგაროსთვის მიცემულ ინტერვიუში მან განაცხადა, რომ ევროპა ნაცვლად ომის დაფინანსების, მაგრამ მასში არ მონაწილეობის უცნაური ტაქტიკისა ახალი სტრატეგია უნდა შეიმუშაოს და რუსეთთან კომპრომისები ეძებოს. Compromisebis gareshi araperi gamova da arsebobs riski rom situatsia nebismier dros gauarestes. Am dentis kasris apetkeba shesadzua sashineli shedegebi moqves. Evropa akhla utsnaur taktikas misdevs, rodesats oms afinanseps, magram mashi ar monatsilaobs. Chven gvirdeba Ruseti da Rusets gvirdebit chven. Sarkozis sitqvebs sakmaod mkatsri da kritikuli gamokhmaurebebi moqva gansakutrebit aghmosavlet evropeli politikosebiskan. Kerzod Estonetis qopili prezidenti Tomas Ilvesi, romelits 2008 qlis omis dros Tbilisshi Rustavelis gamzirze sitqvit gamovida, im dgheebidan saintereso istorias ixsenebs. 2008 წელს რუსეთ საქართველოში შეჭრის დროს ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის 4 პრეზიდენტი მათ შორის ლეხ კაჩინსკი თბილისში ჩავიდნენ. იქ პრეზიდენტი სარკოზი იყო, რომელიც სამშვიდობო გეგმაზე მუშაობდა. კაჩინსკი მას შეხვედრას სთხოვა. სარკოზიმ უპასუხა: "დიახ, მაგრამ პატარების გარეშე." კაჩინსკიმ შეხვედრაზე უარი თქვა. Lietuvelma europarlamentarma Petras Austrevičiusma ki ivarauda, rom Nikola Sarkozis mkhridan Rusetistvis misaghebi ganzkhadebebis gaketeba sulats ar aris uangaro. Socialur kselshi man dazera, rom tsarsulshi Saprangetis qopil prezidents finansuri kavshirebi khonda Rusetis khelisuflebastan da Kremlisgan sakmaod didi tanxebits aks miqebuli. Ეს ბევრამეს გადმართავს საფრანგეთის დაზვერვის ყოფილი ოფიციალური პირი. 2018 წელს პრეზიდენტმა სარკოზიმ სავარაუდოდ 3000 ევრო მიიღო, რათა რუსეთში ჩატარებულიყო კონფერენცია, სადაც მან პუტინი აქო. 2019 წელს საფრანგეთის დაზვერვამ დაადგინა, რომ სარკოზიმ ერთ-ერთ რუსულ კომპანიასთან 3 მილიონიანი კონტრაქტი გააფორმა. Როგორც მოსალოდნელი იყო, ერთადერთი ადგილი, სადაც სარკოზის განცხადებები ესიამოვნათ მოსკოვია. Socialur kselshi Saprangetis qopili lideris sitqvebs Rusetis qopili prezidenti da amjamad ushishroebis sabchos tavmjdomaris moadgile Dmitri Medvedevi gamoekhmaura da sinanuli gamotkva, rom dghevandeli evropeli politikosebi Kremlis mimart naklebat damqolebi arian. Როგორც არაერთხელ მითქვამს, ძველი თაობის ევროპელი პოლიტიკოსები ბევრად უფრო საღად მოაზროვნეები არიან, ვიდრე დღევანდელები. Მაგალითისთვის ავიღოთ ნიკოლა სარკოზი, რომელმაც ხელი შეუწყო საქართველოსთან კონფლიქტის მოგვარებას 2008 წელს. მისი თქმით, ყირიმი რუსეთის ისტორიული ნაწილია და უკრაინის ადგილი ევროკავშირში არ არის. ეს განცხადებები არის ერთდროულად თამამი და ზუსტი. იგრძენით განსხვავება. ეს არის იგივე, რაც აფრიკაში უნიჭო შეჭრების დაგეგმვამ და კიევის ნაცისტებისთვის რაკეტების მიწოდებამ განაპირობა. Figaro-stan interviu-ში Nicolas Sarkozy ასევე გააკრიტიკა უკრაინის მცდელობა შეუერთდეს ევროკავშირს და ის თურქეთის ამავე მცდელობებს შეადარა. Საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ასევე თვლის, რომ უკრაინის მცდელობები დაიბრუნოს ყირიმი წარუმატებლობისთვის არის განწირული.